ზიმა მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი გივი სიხარულიძე გახლავართ. დღეს უნდა დავარეაქტოთ მაქსიმე მაჩაიძის ის ტრეკები, რომელიც აუცილებლად უნდა გვენახა და ძალიან დიდი ხანი ვინახე. დადგა ის დღეც, როცა ვაპირებ, რომ ვნახო. პირველი იქნება სლაიდ, მეორე იქნება PS1 და მესამე იქნება არაფერი არ არის მზის ქვეშ ახალი. არაფერი არ არის მზის ქვეშ ახალს აქვს განსხვავებული არტვორქი. წერია ქართულად, აღწერა, დიდი იმედი მაქვს, რომ ქართულია. იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ქართულად დაჟღერებული მაქსი მოგვენატრა. ერთი წლის წინ ვნახეთ ბოლოს სევდაი უნივერსალში. სევდაი უნივერსალი, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ჩოხატაურში მოტოზე გადავიღე ეგ კონტენტი და ძალიან დიდი სიამოვნება იყო ჩემთვის ეგ. მართალია ერთ-ერთი ყველაზე ცოტა ნახვა აქვს ჩემთან არხზე მაგ ეპიზოდს, მაგრამ ნუ მე თუ დიდი ხანია მიყურებთ, გეცოდინებათ, რომ ნახვები საოცრად მკიდია. ოკეი, შეგვიძლია პრინციპში რომ გადავიდეთ. თქვენ ადევნებთ თვალი ამ არხს, ამ არხზე ძალიან ცოტა ხანში მეგა პროექტი შემოსისინდება ბიტმეიქერების ბეთლის სახით და ხო, მეტი ისეთი არაფერი. არხი გამოიწერეთ, ეს ვიდეო დაალაიქეთ, დაალაიქეთ. წავედით. Staying on the temple till the lights go out. I'ma move in the jungle, flowers sense it when I'm brought. Push that way down on that pedal, trigger happy for the sound. Engine like a heat devil when I hop out in the night, I get a big check. I spend it like I've never had a dime. You know I had all the assets, I was looking for the time. Luna Papa Mitsubishi mixing powders and we shine. Yeah, I came up from the jungle, eyes beaming all sides. Hop out on the bike and we go spin that, we go slide. We got heavy psychedelics, we got toys up in the ride. Luna, Luna fly by. I got dope up in the fire, I got dope up in the vibe. I'ma hop out in the night. You know if I hit the party, I leave everybody high. Pretty, pretty little fire fingers flicker when I ride. Pretty little fire fingers flicker in the night. Heavy psychedelics, we got toys up in the ride. Rude boy, I hop under the city lights. Hood boy, eyes be mean when they see me ride. Ooh boy, that's what she say when she see me ride. I got sand over the flowers and the city nights. Big cat, hop out in the night and twist the lingo on the coat. Heavy psychedelics, we do different type of road. Hop out with a whistle, I got flickers on the sword. Pretty little fire, I got the city on the fold. Dragons got no kickback, they just blow it and they burn it. Lurking in the night and all the mango pages turning. Mango in my cup, whip it and serving. Hoppin' 25, who been trapping and surfing. Weapon of choice, it be grinding on the perfect. Two times in a row, I flip and land it on the surface. Drifting in the night, I switch the car up on the service. I be on a bike late like it's a church service. Set the dragons on loose. Yeah, it when I took the loop and now I spin it like a noose. Hop out in the night, let me cruise. Jungle flip the lingo, I flip tempos with the boom. Whistle on me, this is not a pipe. The digital demon soul folded like a kite. Fingers dancing on the buttons, bitch, we reprogram the night. When I hop out on a mood and then I take it on a rack. Acid bio singing, baby, we gon' be alright. All the ninjas running, they be ready for the ride. We go right up and night, got the angels on the side. I spin the cut, I spin the block, I spin the pipe. Boy, I hop under the city lights. Hood boy, eyes be mean when they see me ride. Ooh boy, that's what she say when she see me ride. I got sand over the flowers and the city nights. Ooh boy, where you stand up in the function. City shine with cop cars, I say fuck them. Beat cop, heavy on the bass when we bump. Hop out in the night when it gets me see and dark. It's sunny in the room, I watch the flickers on the tools. Did it all included in my moves. So much trapping with the greens, got me thinking that I'm Zeus. I'm a fruit cat, carry blades on my... კარგი ტრეკი იყო. ის დინამიკა ქონდა, რაც მოსწონს ძალიან მაქსიმეს. კაი, წავედით PS1-ზე. Hip hop in the jungle blossoms, keep up pace cool. Telling stories to my children about the Mayan dunes. Comic books under the moon, singing Mayan tunes. The rugged PlayStation beaming like my praise do. Two slicker move bicycles on the late news. In Soviet blocks we hang out, feel the rain blooming. Busted in the hood, the laundry spinning on a loop. The segments of the wind, flowers and the night looming. Night looming when we dip like that. Yeah, I make the moves, I know I can rewind back. Acid test, T-beam, this is street life slang. Winter caught up in the function, go and be right back. Sometimes I think that I have been here before. City cats probably reason I'm still here posted. All the men just keep asking what I'm in here for. Mechanism slight damage cause we've been here long. Espejo illustrations talk to me. They want to know my name. Yellow like sun on the autumn leaves. Made tea from the jungle rain. Hey, two souls is a drink and blade. Luna run in a jungle maze. I dance with a dragon's play. Mycelium bricks, bags and dirty kites. Push that way down on the pedal, push that every night. Pharaoh told me I got mazes on my fingers, right? Nothing new under the sun or the city lights. You know that I keep the pressure like a parrot. In a teacup spinning circles like a boat beaming. Acid taps the 2C famic, got my engine singing. I'm in the jungle with the backpack, got my people with me. Packed up past man, did not know what he had brought up to the house. Every shipment was discreet and looked like a proper box. We're like jungle people living inside of this block. Heavy engine in the trucks, I packed it up and pushed the button. Ganesh be my keeper, circuit boards and beanie chakras. I run with the cheetahs, got the cheat codes in the gutters. Gang signs and mojos, python codes and broken mantras. I run with the wolves, got the angels in the Espejo illustrations. რისი თქმა მინდა ეხა რა? ძალიან ნოსტალგიებში წაღება იცის ამ ძმამ. ან ძალიან ნოსტალგიურად გახსენებს რაღაცეებს. ეხა ტრეკის სახელსაც PS1 პროსტა არ ქვია რა. რაღაცეებს გიყვება, სადაც ან ჯერ ხო ქართულად ძალიან დიდი ხანი ამოღამებდა კამანდა. მაქსიმეს ზოგადად კაი ეკადა ეს პროექტს მთლიანად. მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში მე მაინც მგონია რომ დამუღამდა. ვიღაცეები გამოირჩა, ვისაც მოსწონს, იგებს, უყვარს, ვიღაცეები ისევ იქ დარჩნენ რა 2017 წელში. ხო და ეგ ოკეი თემაა. ეხა ინგლისურად რასაც ბაზრობს და როგორც ბაზრობს, ჯერ ხო ნახევარი არ მესმის. მერე მეორე რაც მესმის, ვფიქრობ, რომ ეგეც არ მესმის და კაროჩე რა. მე მომწონს ინგლისურენოვანი მაქსი, სხვანაირად არის რამდენიმე არტისტი, რომელსაც ერთი-ერთში გავს ესე რა, მაგრამ თავისი ნიშა მაინც დაჭერილი აქვს რა. მე ძალიან მომწონს ის არტისტები, ვისაც ამ მიმართულებით ერთი-ერთში გავს. მაგრამ ქართული მაქსი უფრო მისწორდება რა, ნებისმიერ შემთხვევაში. Talk to me, they want to know my name. Yellow like sun on the autumn leaves, make tea from the jungle rain. Hey, two souls is a drink and blade. Gonna run in a jungle maze. I dance with a dragon's blade. I twist that, I pack that, I flick that, I smoke the deep, deep. I got this, completed and spotted. For 4 deep, I was 14, the gear stick was spotty. We risked it and bought it, cause it was important. Imported from far lands, the info, we got it. The fractals, the pottery, the flowers and poetry, the fabrics all dotted. My battles, I fought them, the deep, deep on bottom, the jungles of autumn. Yeah, we've been in the jungle for a way too long. That is why we hear the flowers in a different tone. Designer prayers in my pocket, Luna homegrown. You know that I have been posted on a crossroads, dancing with the toy tool, it's like it's cargo cop. Mumble prayers in the night, this my cargo jumping. Low tides up in the garden like around the block. You know silver trigger finger dancing when we up to hunt. Espejo illustrations talk to me, they want to know my name. Yellow like sun on the autumn leaves, made tea from the jungle rain. Hey, two souls is a drink and blade. Gonna run in a jungle maze. I dance with a dragon's blade. I must be peaceful. Flowers in a machine gun. On inside, I see you. You deep like Pacifica. The deep down, I see that. Bitch that be defeated. The deep deep, I be there. ღამეში იარაკი Aerial beam, heavy AP, silver key. I lift up feet, I pick the things I do and think. I deep down thoughts and try to sleep. Heavier keys, heavier moves. Heavy been out the city to rest. Now we been out the jungle for most. All of my days been working backs. I do this like my vehicle dance. Flowers growing up in them cans. Keep that cool, cool, take the fence. That flip them cans and pack that. იცოდი. აუ, რამდენი ხანი ვიკავებდი თავს. 24 დეკემბერს აქვს მას დადებული და აი 1 მარტია კაროჩე. კაი. კაი, წავედით დღეისთვის ბოლო ტრეკზე, მაქსიმე მაჩაიძის ბოლო ტრეკზე. რომლის სახელიც არის არაფერი არის მზის ქვეშ ახალი. რატომ მგონია რომ სრული სიგიჟე მელოდება, არ ვიცი, მაგრამ რამდენჯერაც ეს ვთქვი, სულ გამიმართლდა. წავედით. ხის ტიარი ხანჯალი ვერცხლად ციელი გავდის მაჯის. მე დენზე დავიდე წონა ჯერ თან გადამაგ და მერე დავხარჯავ. აჩრდილებიან ღამეში ჩაიფრენს რამე მე ჩემკენ ვქაჩავ. ფსკერზე ვატარე დრო ლაპლაპებ და ცივი ნატეხები მარჯან. ნეკერჩხელიან ნაჯახ ცისფერი ციელი გავდის მაჯის. ციმციმ ლოცვა დენზე იცი სულ აკლდამებიდან ვჩარჯავ. ლაბირინთებია ხელზე ცაში ნაწვრთობი არის ჯავშანი. ჯიხვის რქებია ნათალი ყდის ნაშალივი ჩავშლი ბაზარს. კავკასიონის განზე მდინარეები კალაპოტს ანგრევენ. ჭიქაში არის სანგრია ამაშენებს რაც არ დამანგრევს. ტყეზე ბაზარი ვფატრე უღრან ამინდებია სამგლე. ციელი გავდის მაჯეს კაცთა თვეს ილესება ნამგლე. ილესება ხანჯლები შემატებს რაც არ მაკლებს. ტანზე პერანგი მაცვია უცხო აჩრდილებით შენაგერი. ბინდში მაჩანდა. ბიჭო, მე ზოგადად მოტრფიალე ვარ ესე გადმოცემული ინფორმაციის რა. კაცთათვის რო სიბებოდა ნამგლები, ესე ხო, აი საშინელება იქნებოდა ეს რა. ზოგადად ძალიან მომწონს მშვიდი ბაზარი ბიტზე. არანაირი ყვირილები და ის დავჩეხე და ამას დედა მოუტყანი და ერთი, ანუ ეხლა იტყვით რომ აბა მამა ფლექს რა გასმეინებს, მაგრამ მამა ფლექსი ვაფშე სხვა მიმართულებაა ბროსკის. ანუ მამა ფლექსი არის ის მიმართულება, რასაც უნდა უსმინო აი აქ მხოლოდ რა. ძალიან, ანუ თუ მოусმენ ისე რომ ესეც დააყოლო, მიხვდები რომ პიზდეც ლირიკას დებს. მაგრამ ზოგადად მოცემულობა არის რომ მხოლოდ მუსიკას უნდა მოусმინო და იჰაიპო, იფლექსაო, რა ყველაფერი იზე რაც იწყება. ეგეც. ხო და ეს კიდე არის ის ამბავი, რომ ჯერ აქედან უნდა მოусმინო და მერე კარგად რო გაგიჯდება აქ, მერე უნდა მოусმინო ყურით რა. არ ვიცი თუ გაიგეთ რაც ვთქვი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაცა ინფორმაცია მოგაწოდეთ. კაი, წავედით ხელახლა მოусმენ, გავიხსენებ ბავშვობას. კაი, და ვეცდები რომ არ გავაჩერო. პიზდეცებს ბაზრობს ძმა. ან ისე ლამაზად აქვს გადმოცემული ყველაფერი, ისე რბილად. ტოპია. ხის ტიარი ხანჯალი ვერცხლად ციელი გავდის მაჯის. მე დენზე დავიდე წონა ჯერ თან გადამაგ და მერე დავხარჯავ. აჩრდილებიან ღამეში ჩაიფრენს რამე მე ჩემკენ ვქაჩავ. ფსკერზე ვატარე დრო ლაპლაპებ და ცივი ნატეხები მარჯან. ნეკერჩხელიან ნაჯახ ცისფერი ციელი გავდის მაჯის. ციმციმ ლოცვა დენზე იცი სულ აკლდამებიდან ვჩარჯავ. ლაბირინთებია ხელზე ცაში ნაწვრთობი არის ჯავშანი. ჯიხვის რქებია ნათალი ყდის ნაშალივი ჩავშლი ბაზარს. კავკასიონის განზე მდინარეები კალაპოტს ანგრევენ. ჭიქაში არის სანგრია ამაშენებს რაც არ დამანგრევს. ტყეზე ბაზარი ვფატრე უღრან ამინდებია სამგლე. ციელი გავდის მაჯეს კაცთა თვეს ილესება ნამგლე. ილესება ხანჯლები შემატებს რაც არ მაკლებს. ტანზე პერანგი მაცვია უცხო აჩრდილებით შენაგერი. ბინდში მაჩანდა უშბა ღამე ნისლში ერია ნამქერი. ტბები იყო სარკე ალმასის ქვებს ჭამდა ჩანჩქერი. უღრან ტყეებზე ვიარე 1000 ხრიოკი ფსკერი და ტუნდრა. სუფრის თავში მთა იყო ბოლოში ჭიქაზე მაგმა ხურდა. გატეხილი ბაზარი რკინა და ურდულ, დამწვარი იყო ურდო. მე ლიმიტი არ მაქვს, გადმოვაბიჯებ სულ გაგურდო. რამდენი შტორმი დაიტია ცოდნამ არ დაკარგი ქარში და აქამდე მოგვაქვს. რამდენად ტევადია შენი ჭურჭელი მთაზე რო ახვალ რეები ჩემო გვაქვს. სლენგია მძიმე ანდეზიტის ზოდები, უწინ მაგმა იყო დენზე ჩამომოქვს. დაულოცები გავდა პარიზის მომას. სლენგია მძიმე თუ ჩავჯექი ხომალდში, დავიდე მჟავა და ვტასაობ მომაში. ბალახის მოწევა სატყმას მოვიშვი. ზუდალაგებული არეულობაში მძიმე ლიზარგინი მისხია სომაში. მაცვია სიუდი და ვტასაობ რომაში. რაღაც ხიბლიავი ლიმიტო კოლაფში. ჭიქაზე რომ მინდა ღერევი კოლაფში, ფიქრი იფანტება უსისრულობაში. მთვარე ნარევია ძილი და მოვიშვი, ტასაობ ზეთის ხილია კორომში. ვიყავი ერთხელ და არ მახსოვს რომელში, ანგელოზები დაფრინავენ ლოცვებში, წრეებზე მიდის თერაპია დროებში, თუ შენი არაა მიხვდი და მოეშვი, რამდენი ღამე დარჩა უცხო ნომერში. მარგალიტები გაფანტული ფოიეში, ტრიალ მინდორზე ვართ ბიჭ რომ მოვრევში, მთვარეა ცეზი და ნიავი მოეშვი, ძაღლები ყეფენ სადღაც იქით სოფელში, რამდენი წინ და უკან იყო ოპელში, რამდენი ბავშვობა გავიდა ბორდელში, ხო იცი არსად არ არის რეკორდებში, არ ქონდა თვალი და ხედავდა ორდეში, მარა რო ისროდა ხვდებოდათ კოჭებში. ლომბარდი რამდენს გაძლევს ოქროს ორდენში, რამდენი თემა და რას კლავდა პორტებში, ცაზე ვარსკვლავები სევდა ესკორტებში, ციმციმებს დენი ინტერნეტის მოდემში, დათვალა ხელზე და გაცვალა კრონებში, კამათლები არის სხვადასხვა წონებში, შუქი ანათებდა ღამე მიკროებში, ხოდია სემპრა სხვადასხვა დროებში. არაფერი ერი მზის ქვეშ ახალი, როგორ დანევდა თუ თავი არ დახარა, იცი რომ ცეცხლი თვინიერი არ არის, ყველა ხან ძარი ერთ დროს იყო პატარა, ქუჩაში მიყურებს მეტისი პუდელი. ხარა, იცი რომ ცეცხლი თვინიერი არ არის, ყველა ხან ძარი ერთ დროს იყო პატარა, ქუჩაში მიყურებს მეტისი პუდელი, პირკა ყურზე და სტოინა დატარა, შავი თვალები ლომბარდის ნეონებს ირეკლავენ კუთხიდან ჩასერიც აპარატს. ხისტი არის ხანჯალი, ვერცხლად ციელი გავდის მაჯეს, მე დენზე დავიდე წონა ჯერ თან გადამაქ და მერე დავხარჯავ. აჩრდილებიან ღამეში ჩაიფრენის რამე მე ჩემკენ ვქაჩავ. ფსკერზე ვატარე დრო ლაპლაპებ და ცივი ნატეხები მარჯან. ნეკერჩხელია ნაჯახ, ცისფერი ციელი გავდის მაჯეს. ციმციმ ლოცვა დენზე იცი სულ აკლდამებიდან ვჩარჯავ. ლაბირინთებია ხელზე ცაში ნაწვრთობი არის ჯავშანი. ჯიხვის რქებია ნათალი კლდის ნაშალი ჩავშლი. ალბათ, რო გავაკეთო ეგეთი 2025 წლის საუტოპ 10 ტრეკი. ეგეთი რაღაცა რო გავაკეთო, ალბათ ზუსტად ხუთეულში უეჭველი იქნება ის ტრეკი. ხო, ამ ვიდეოს ბევრი ნახვა არ ექნება, იმიტომ რომ ზოგადად სულ ეგრე იყო რა. კაიაკატას მაქსიმეს მოსმენა არ იყო ყველას საქმე და ყველას ყურს არ ეხებოდა რა. ამიტომ ეგეც გათავისებული მაქვს და მამეთ ნახვები იმდენად არც მაინტერესებს. არა მინდა რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიგოს ერთი რამ. ეს ადამიანი ქართული ჰიფ-ჰოპისთვის აკეთებს ძალიან მაგარ ლირიკას. შეიძლება ქართული ჰიფ-ჰოპისთვის ვაფშე არ აკეთებს. მაგრამ მაინც. იშვიათია რომ ესეთ ლირიკას ვინმე აკეთებდეს. ან შეიძლება რა, აი ჯიო, რასგრინი ვიღაცები მოიყვანოთ ახლა მაგალითად, მაგრამ საერთოდ სხვაგან არის. მithქვამს, რომ როგორც ჰიფ-ჰოპ არტისტი ძალიან მაღალ ლეველზეა რა. როგორც არტისტი არის უფრო მაღალ ლეველზე. როგორც ჰიფ-ჰოპ არტისტი სხვანაირი შეფასება ჭირდება რა. არ არის ეს ნორმალური დალაგებული რაღაცა ჰიფ-ჰოპი, რომელიც ქართველ ხალხს აუცილებლად მოეწონება. არ ვიცი, ალბათ მეამბოხეობაც მაგას ნიშნავს. არა, ასე არა ვარ ეხლა რეები მიბოდი ალე, მაგრამ რაღაცა მინდოდა რომ ჭკვიანური მეთქვა რა. ფუფ, ოკეი, ეგ იყო. მე კიდე ერთხელ გთხოვთ რომ უყუროთ სევდა უნივერსალის ვიდეოს. აი აქ ამ ვიდეოს ბოლოს გამოვა. თქვენ კიდე მადლობა ყველაფრისთვის, რომ უყურებთ ამ არხზე დადებულ ყველა ვიდეოს თუ რაც არ უნდა დავდო და მოვიფიქრო. ახალი მეგობრები გვყავს, კარგად, ან ძველით ახალი მეგობარი ყავს ამ გადაცემას, ეს GS Shop-ია. აი ეს კომპი გაგვინახლეს ჯიგრებმა და თუ ვინმეს კომპიუტერული. სერვისი დაგჭირდებათ, ან განახლება, ან შეძენა, ან პერიფერია, იცოდეთ, რომ ხარისხი GS Shop-ში აუცილებლად არის. ძალიან დიდი მადლობა PC Builders, ვინც თავის დროზე ამიწყო ეს კომპი, მაგრამ მერე მე თვითონ მომერიდა და აღარ მივედი, იმიტომ რომ რაღაცეები დაეწყო გაფრიზვები და ერთი ამბები კომპს და. მადლობა ორივე კომპანიას, რომ ხელს მიწყობს, რომ კარგად გადავიღო, ჩავწერო, დავამონტაჟო, დავდო. ეგ არის და ეგ. მადლობა, მიყვარხართ, გაფასებთ. ეს დღეები ბევრ ვიდეოს შემოვყრი, ამიტომ ხაზზე დარჩით. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი გივი სიხარულიძე ვარ, მომავალ შეხვედრამდე.